მოგესალმებით, ბიჭი, ჩემო ძვირფასება და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, დღეს ნახო ჩვენ, აბა რა გეგმები აქვს თქვენს პარტნიორს, თქვენზე რა გეგმები აქვს, ნახოთ და რა თქმა უნდა თავიდან სიგნიფიკაციას, რომ ვიცოდეთ, ვინ მოვიდა აქ ჩვენთან, რა წყვილი და ნახოთ მისი გეგმები რა ფიქრობს ვაფშე, საერთოდ ამ ურთიერთობაზე, ხო? ანუ Ora semnificația scogos energia. Dacă că te aude pro carga dai în ahot, bici se energia, ha? A că hlă nahat, a că țuri îți uilebe. Da, ați că, la mazat. Asta că ne raspicropt. Razgărțnopt. Ce ni bici raspicrops, razgărțnops. Dacă în ahot, e hlă ciuven. Tkven rogur grdznobt tavs am urtiertobashi, ai asat gavkitqo dges, rogur grdznobt tavs am urtiertobashi, tkveni biche rogur grdznobt tavs am urtiertobashi. A vnakhot ekh ra khteba, ra tkmaunda tkvens shoris. Ra sheidzleba iseti ra situatsia iqos, romelis tkven gishli tkvat, nu ar khteba is rogur tkven gindat ro iqos ise. Da, vnahot ehla, ratkma unda, a, kvetsnobieri, vnahot, rasmalav tkven, rasmalav stkveni biche, ho, razaila parakot. Da, vnahot ehla, uko magisi gegmebits, ho, a ja se davdeb, a ja se davdeb, ramdenim gegmas, jo, sase, sami gegma, ho, magisi. Da, vnahot, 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 arabirius, mtavaria, arabirius. Vedeți, aia se dau de promovare, tu erai scăpat, nu erai rușel, gaș, la șemeri și eleva, plus patamerius, asta e os. Da, e hora, teba. Tkven. Tkven, tkven, hart rugur, mudit aset cuat, e hora, se heba amortier tu pasho, rugur hartit, set, Google, ola perset, ola rugur, smodis, rasa, ola tu zgaprt hilib, da mai zgaprt hilib, tkideru, sa džaru gașla. Pirvale ra modisitsi tu daushva tken am adamiantan konda tu siti nu urtiertoba sadats daushvat sitqvaze shvili tsqavt kho am adamianma iseti ise moiksa ro verapere ver moktsat tqvat nu arguri moment etset ai daushat an ursulat khart an shvili qavt daushat da miqhtet da es adamiani adgada tsavidan sheileba ik iqos Da, вообще aranaerat ar gakset qurat gebas. Ai sheidzleba gogoeba an krizisuli situatsia aris, tvkat, aritsit rogor utkhrat. Egats ai ar vetsi modis da geobnevet imena zalian isit ai tsamovida informatsia. Ak iseti situatsia aris, ra. Ano titkos an ragasa sva modet kide vis energia sheileba iqos. Tkven ver igebt am adamianisgan imden quradgebas, ras tkven gchirdebat. Შეიძლება აი აქ არის როგორი მომენტი. შეიძლება даже ფინანსურადაც არანაირად შეიძლება ეს ადამიანი არ შედეს ამ ურთიერთობაში, არ დებს არაფერს, გაიგეთ? აი ხო არის თქვა ხა. Ну, ან კიდე როგორი მომენტი, უფრო კიდე როგორი არის, სიცით როგორი ენერგია მოდის. Ვერ ვიღებ მე იმდე ყურადღებას, ამ ყურადღებაში მოდის შევიდეს სულ ყველა. Ფერი თქვა ხა. Vis ragakt, ho, da, ușor, zog se hlamatirealurat, cu atarge hmare, bacit, cu azeho, zog sulierat, da, ușor, virgi gepse sa damiani, ise rugut, tkun gindat, rugai, gage gosho, și liba uprometi gindat, cu atama damian, damian izgan magram, vera, ai actit cu segete energie, ragați s-na klebo, pas gurit, nu, tkun amurtir, tu bași cu coibo. Ai zete energie, mihla, acnam bilat, arut, proiehla, acvirat, ai zete. Ai, akidan modis imena energia egreve machuneben, ragats tkven damokidebulebas. Ano ver vireb imas, rats me minda rom man momtses. Da es uko tkven tvitun nakhat, ekha vis ra gagliat am urtiertobashi. Gaiget, imtoro ai egreve tsamoveda egeti informatsia. Ano zalyan sheidzleba iqot ai chota is ra, rogor etsit იმედგაცრუებულიც კი არა შეიძლება როგორ ხართიც აი რაღაცა მოხდა ისეთი კი ეს ურთიერთობა შეიძლება თქვენთვის ძვირფასე მაგრამ თქვენ გინდათ რომ უფრო მეტი ყურადღება კონდეს უფრო მეტი მონაწილეობა კონდეს ამ ადამიანს თქვენ ცხოვრებაში უფრო მეტი
გაგება ქონდეს ამ ადამიანს, გაიგეთ, აი ეგეთი რაღაცა, აი რაღაცის ნაკლებობას გრძნობთ, მოდეთ ასე ვთქვათ. რას ფიქრობთ? აქ არის როგორ, რას ფიქრობ და მაინც იმედი გაქვთ. იმედი გაქვთ, რომ რაღაცა შეიცვლება. იმედი გაქვთ, რომ მაგრამ როგორ არის, იცით? გვაცრავთ. აქ კიდე როგორ ხართ, იცით? Tu dauș amază da dan da kavshirebit avegot kvet partnertan da kavshirebit pikrobt ro ragat svalebadi aris ra kham zalien kargia isetia ro ai martla quradghebasats gakts'evs qolanait agtsdilobs ro rame gaagts kham aris iseti ro ai utsnaurie sadot ver khtebit no ranaerat ikts'eva kho indero svalebadi aris es adamiani maga ama vedros a კი ფიქრობთ რომ ეს არის ჩემი ბედი? ეს არის ადამიანი რომელიც ღმერთმა გამომიგზავნეთ, იმიტომ რომ ნუ ეხლა ძალიან მაღალი არკანია აქ ხო? მაგრამ ცვალებადობაზეც კი შეიძლება აი ფიქრობთ რა, არის ზოგჯერ ისე, ზოგჯერ ასე რა. თითქოს აი ეხლა თქვენი სულიერი მდგომარეობა უფრო აქ რატომ აი ფიქრობთ რომ აჩვენებენ რომ ნუ არის ზოგჯერ ხო იცით რომ დაუშვათ ადამიანი, კი იგი უყვარს ადამიანთან ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ უცბად მერე თითქოს რაღაცას ვერ იღებთ რა, ისეც რაც თქვენ დაუშვათ გინდათ რომ აიღოთ. აქ ცოტა კრიზისული თემა გაქვთ თქვენი რა. აი რაღაც, ნუ არის ეს ამ პერიოდში ჩვენ ახლა უყურებთ ხო, ჩვენ ახლა ახლა შეიძლება ასეთ ენერგიებში იყოთ თქვენ. გრძნობა არის როგორი მომენტი. ნახეთ ახლა მე ვერ გეტყვით რომ ახლა ნახეთ სულ მაღალი არკანები, ანუ ხო გეუბნებით, ეს ადამიანი არ არის თქვენთვის ვიღაცა ისე რა. მნიშვნელოვანი პიროვნება არის, მაგრამ ახლა რაღაც კრიზისული თემაა. გრძნობა როგორი მომენტი, იცით თქვენ ახლა ამ ადამიანს იმენა გრძნობთ, შემიძლია ვთქვა. აქ даже მენტალური დაკავშირებაც გაქვთ თქვენ. აქ даже იცით როგორი მომენტი არის? გეტყვით რომ აქ იმაზე მეტი არის აი ვიდრე გრძნობა რა, აი რაღაც კოსმოსური დამოკიდებულება მაგ ამ ადამიანთან, გაიგეთ? ანუ შეიძლება მაგასთან ერთად ყოფნაში თითქოს სადღაც კოსმოსში მივდივარ რა, ესეთი რაღაცა. Ну უცნაური მე ვეთყოდი აქ კიდე როგორიც უცნაური შეგრძნობა მაქვს, რომ აი შეიძლება როგორი მომენტი, აი არ გავს სხვა გრძნობებს დაუშვა თუ ვინმე ყავდა თქვენ ურთიერთობაში, აქ იმ უცნაური, აი ეს სიტყვა მოდის, გაიგეთ? უცნაური გრძნობა მაქვს მე, ანუ ცუდი კი არა, მაგრამ უცნაური. მოდით აბა ნახოთ მაინც ერთი აქ რა უცნაური, რატომ არის ეს უცნაური ხო? რატო არის ვარსკვლავი ხო? იმიტომ რომ აი თქოს იცით ეგეთი დამოკიდებულება აქ ადამიანთან, როცა შეიძლება თქვათ საზოგადოებისთვის მეუღებელი ურთიერთობა, აი ეგეთი რაღაც, მაგრამ მაინც რომ მიყვარს. Ну აი რაც მოდის გოგები იმას გეუბნებით, გრძნობა რა ხდება გრძნობაში? კი რაც გითხარით მე თქვენ, ეს არის. ანუ აქ არის როგორი მომენტი, ხო გითხარით? აი რაც თქვი საზოგადოებისთვის შეიძლება მეუღებელი ურთიერთობა არის აქ. აქ შეიძლება ასაკში სხვაობა იყოს დიდი, სხვადასხვა გოგოებმა მთხოვეს მე რომ გამეკეთებია გაშლა ასაკში, როცა სხვაობა არის და გოგოებო ვინც რუსული იცით, მე ახლა ის ჩემი ახალი არხი რომელიც გავაკეთე ახლა რუსული, იქ სულ მხოლოდ და მხოლოდ აი 90% მაგაშლები მამაკაცი უმცროსი, ქალი უფროსი. Tu ეს თემა გაინტერესებს და რუსული იცით, იქ ნახეთ. Tu აკაც გაინტერესებს, თქვენ მომწერეთ მე, იმიტომ რომ მე ხა ცოტა ნუ ადრე ვაკეთებდი, მე შევწყვეტე. Tu ვისაც გაინტერესებს, ანუ რაღაცა, თქვათ, ან პლუსიკი დაწერეთ, ან ნუ რაღაცა ისეთი, რომ თქვათ, ნუ ან ისე დაწერეთ, თქვათ, კი, მინდა გაშლა, თქვათ, სადაც მამაკაცი უმცროსი და მე გავაკეთებ აკაც შეიძლება. იმიტომ რომ იქ იმენა სულ მაგაზე მაქვს, რა ქვია, გაშლები რა. ხო, აი გეუბნები, უცნაური დამოკიდებულება. როცა შეიძლება თქვენ მენტალზე ელაპარაკებთ ადამიანს, ადამიანი გესიზმრება შეიძლება, ხო? ადამიანს გრძნობთ თქვენ, ეგაც შეიძლება იყოს. იმიტომ აქ თითქოს როგორი მომენტი მოდის, იცით, როცა ადამიანები
ერთმანეთს სხვანაირად გრძნობენ. Შეიძლება ერთმა თქვა, მეორე თქვა და გამო და მეორე აღიღებს, ხო? აი ეგეთი რაღაც მომენტები. იმიტომ რომ ეს ну, ძალიან ისეთი საინტერესო რა სხვა შორის პირველად ეგეთი რაღაცა მოდის როგორ ზნობაზე ვარსკვლავი, ну ეს მართლა საინტერესო. Может, это такой некой ცნობიერი ბავ, ну? Თქვენ გინდათ ეს ურთიერთობა, რა თქმა უნდა, თქვენ გინდათ რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, თქვენ გინდათ რომ სიტუაცია შეიცვალოს და ნამდვილად ეხლა ქვეცნობიერად, ეხლა მე აქ ვერ ხედავ რომ თქვენ წასვლა გინდათ ურთიერთობა და არა, თქვენ პირიქით ფიქრობთ იმაზე რომ კიდე როგორ აი განვითარდეს ეს ურთიერთობა. Აი აქ ადამიანი ეხლა შეიძლება ისაც როგორ არის ზოგჯერ. Აი დაუშვოთ თქვენ ხო არის რაღაცა სტანდარტები, ხო? აი მამაკაცმა უნდა აი ასე უნდა გააკეთოს ის. მაგრამ აქ ახლა თქვენ როგორ ხართ? თან სოციუმზე ხარ დამოკიდებული, რო თქვა ახლა იცით რო სტანდარტული ეს მომენტები, რო კაცის თვისებები ხალი, ну, თქვა რა უნდა გააკეთოს ურთიერთობის და ასე შემდეგ. ეს მომენტები შეიძლება თქვენ გაგდებენ ამ კრიზისში. იმიტომ არის აქ ცვალებადი რაღაცა მომენტი მოდის რა. იმიტომ რომ მე მინდა ამ ადამიანთან, მე მიზიდავს ეს ადამიანი, ხო? მე ახლა ჩემი ვარსკვლავია, ჩემი ანუ ადამიანი, რომელიც ახლა მართლა უცნაურ გრძნობებს მაღვიძებს, ხო? Ну, აღვიძებს ჩემში, მაგრამ აი ვერ ხვდები რა, რა ხდება აქ, რა? მინდა ურთიერთობა ყველაფრის მიუხედავად. Ну, გოგობა ვცდილობ მაქსიმალურად. Хоть это зогдер картла цота мичес холме аим тлиани энергиес гадмоцева, макам ძალიან ძალიან ვცდილობდე იმედია რომ ხვდები თქვენ რაცაც გეუბნებით, რაც მინდა გადმოგცეთ რა. Аба როგორ გძნობთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ну, აქ ეცეთ როგორ აგრძნობთ გრძნობა, როგორ არ არის, მაგრამ მეტი გინდა და აი როგორც გითხარით რა. Ანუ თითქოს უფრო მეტ თხოვთ, მაგრამ აქ ახლა მე ვერ გეტყვით რომ დაუშვა ადამიანი ისედაც გაძლევს და თქვენ ვერ ცხებით სიტყვა და აი კიდე მომბოდიც და თითქოსთვის, მაგრამ აქ იმენა უფრო მეტი გინდათ მისგან ყურადღება, უფრო მეტი გინდათ მისგან ვთქვათ, ну, თუ დაუშვა თქვენ აქ შეიძლება მანძილზეც იყო დაუშვათ, ხო? და ამ მანძილის გამოც თქვენ ახლა გრძნობ მაგისგან ყურადღების ნაკლებობა, შეიძლება გჭირდებათ რამისთვის დაუშვათ, ну, ან რამეში დაგეხმაროს, ან დაგედგეს გვერდში, ხო? ან თუნდაც ბოდიშით გამოხატოს უფრო მეტად ყურადღება თქვენს მიმართ, ხო? აი, მაგრამ ვერა, ბოლომდე ვერა. მე ვერ გეტყვით რომ ხა ძალიან ცუდად გრძნობთ, მაგრამ არც ისე როგორც თქვენ გინდათ, ხო? მაგრამ ვერც ანებებ თავს, იმიტომ რომ აქ თქვენთვის ესეთი აქ даже როგორ არის ესეთ აქ даже მიჭულებაზეც არ არის ლაფარაკი. Ара. Ак არის მაგაზე ლაფარაკი. Ак არის თითქოს სხვა რაღაცა ძალა. თქვენ გაკავშირებთ ისეთი რომ ну, შეიძლება ზოგჯერ თქვენ თვითონაც ვერ ხსნით რა მჭირს, ხო ხვდებით? Так, მოდეთ ბიჭი ნახოთ ახლა რა დღეში ყავს. Ага, ბიჭს ახლა ნახეთ როგორი სიტუაცია, ეს მაღალ არკანში არის. ამ ისე ცხოვრება ხა თავდაყირა. ამასაც აქ რაღაცა მომენტები, რომელიც მაგას არაძლევს საშუალებას, რომ იმოქმედოს ისე, როგორც მას ჭირდება და უნდა. ძალიან სხვადასხვაა ამას განიცდის, იმიტომ რომ საერთოდ მე-12 არკანი ეს არის, როცა ადამიანს პირიქით უნდა რომ ბევრი რამე გააკეთოს, მაგრამ ზოგჯერ არის ისეთი სიტუაციები, რომელიც არაძლევენ ადამიანის საშუალებას, რომ იმოქმედოს ისე, როგორც მას სჭირდება. აქ შეიძლება იყოს უამრავი მომენტი რა, რომელიც დაუშვოთ ახლა მაგას, ну, არაძლევს მაგ საშუალებას, ხო? აქ კიდე შემიძლია რა გითხრათ, იცით, შეიძლება თქვენ გინდათ რომ ამას დაეხმაროთ, მაგრამ არ იცით როგორ გაიგეთ, ეგეთ შეიძლება იყოს ეგეთი მომენტი, მაგრამ აქ როგორი სიტუაცია კიდე იცით? ნახეთ, გეტყვით, აი სუმთლად ისიც არ არის, როგორც ჩანს სიტუაცია. იმიტომ რომ ყოველთვის ადამიანს თუ უნდა ნახავს გამოსავალს, მაგრამ აქ თითქოს ადამიანი აი ესეთი შეგზნება მაქვს, რომ აი შეგნებულად არის, აი ესეთ მდგომარეობაში, რომ რომელიც არ გამოდის, იმიტომ რომ ახლა დაუშვოთ, თუ უნდა ჩამოსვლა სიტყვაზე, ახლა ყველა ვარიანტში ნახავს საშუალებას, რომ ჩამოვედის, ხო? კი, შეიძლება თქვა, რომ ანუ ნახეთ, ახლა ცხოვრებაში არის ესეთი მომენტები, რომელიც თქვა, ახლა აუცილებლობა მოითხოვს და ან უცბად, ну, რაღაც ასე შენ აი სიკვდილის ფასად რა ვიცი მე, მაგრამ ძაჩო
გჭირდება, ხო? და აკეთე ფიქრები, ხო? რაღაცას ფიქრობ რა გავაკეთე როგორ გა. აქ თითქოს რატომ მაგას გეუბნებით, იცით რომ აი თითქოს შეგნებულად არის ასეთ მდგომარეობაში რა, ანუ არ ეძებს გამოსავალს რა. Ну, нахуй то помиси пикреби. Миси пикреби. Ну, а геобнебит. А как магас рагац проблемы без хвата шорис? Рагац, разац эс пикробс, ром я колапец гаун кладе без хвата шорис. Мартлац, что-то брдзолаши арис. Ра брдзолаши, мэн цвете ракши. Угу. Так. Გოგოებო, აქ ეს ადამიანი სხვათა შორის გრძნობს რას? კონკურენციას. Вот. Эти замет мне мои интересы в самом себе ехла полафере. Так. Так. Ехла гиснет. Нахет. Ак, ехла уко гасагебия. Გოგოებო, нахет. Ткен გავგებრობა. თქვენ ნახეთ, ვერ გრძნობთ მაგ ადამიანისგან რაღაც ის, ჩვენ რაც ვთქვი, ის რაც თქვენ გინდათ. ეხლა რა ხდება? ამ ადამიანს აქ რაღაცა სიტუაციები ისეთი, რომელიც არ აზრებს ამას საშუალებას, რომ იმოქმედოს ის როგორც უნდა. ეს როგორ გრძნობს თავს ამ თქვენთან ურთიერთობაში? გადასარევად გრძნობს თავს. აი ძალიან კარგად გრძნობს თავს, მეტი რო არ შეიძლება, მაგრამ ეხლა მოხდა რაღაცა სიტუაცია. ზუსტად რაც ჩვენ თქვით, შეიძლება თქვენ უფრო უმრავლესობა მანძილი გაქვთ. ეს ადამიანი ცდილობს რომ გაუმკლავდეს ამ სიტუაციას, იმიტომ რომ უნდა თქვენთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს, იმიტომ რომ მიჯაჭვულებაც არის აი აქ ამისი თქვენს. Მაგრამ არის ესეთი სიტუაციები, რომელიც არაძლევენ საშუალებას, რომ იმოქმედოს. ეს ძალიან მაგას რთულავს, ან ცუდად ხდება ხდის, ხო? ანუ ფიქრობს რა გავაკეთო. Плюс კიდე ძალიან ეჭვიანობს, იმიტომ რომ იცის მაგან, რომ აქ ესეთი ქალი არის, რომელიც ყურადღებას ჭირდება, რომელიც არის აი ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ ახლა როცა შენათიანში ხარ პენტაკლების, ესე იგი მართლა მაგრად ხარ რა, ამ ადამიანთან კარგად ხარ რა. მაგრამ აი ზუსტად ეს ახლა კვეცნობიერათაც გრძნობს თავს, რომ აი რა გავაკეთო, უკვე აღა დავიღალე, აქ დაიღალა რატო? ხო გეუბნებით, ნუ უამრავი სიტუაცია შეიძლება იყოს, თქვა უფინანსობა, ხო? კიდე რაღაცა მომენტები არის, რომელიც არაძლებენ საშუალებას მაგას, თქვა, ეხლა ნუ აქ მანძილი შეიძლება იყოს. Ну, бевре, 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 ყველას თავისი მომენტი აქვს, რომელიც არაძლებს საშუალებას, რომ ადამიანმა იმოქმედოს. გაიგეთ რა ხდება, მაგრამ ფიქრობს, როგორ გავუმკლავდე ამ სიტუაციას, მაგრამ უკვე აღარ ვიცი რა გავაკეთო, უკვე აღარ ვიცი. მაგრამ შანს მაინც არ კარგავს. გაიგეთ რა ხდება? მაინც კი ბევრი შეიძლება ახლა ასე და ფიქრობდა, შეიძლება ბევრი ამის აკეთებდა, თქვა, იმისათვის, მაგრამ ვერა. Плюс კიდე გეუბნებით, აქ არის ეჭვიანობა. ეჭვიანობა ძალიან, რომ არავინ არ წამართვას. გაიგეთ? არავინ არ წამართვას. ძალიან ეჭვიანობს. იმიტომ რომ თქვენი და კარბა მაგას ნამდვილად არ უნდა. აბა თქვენ შორის ეს რა არის? რატომ არის ახლა აგორიანი ხმარებს? აბა ეს რას ნიშნავს აქ? Ну, а какой момент ещё или бы იყოს? Ицит а как это сосрули намдиват არ არის ახლა ამ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში. Именно რო აპირიკი, პირიკით აქ თვითონს გამოსავალს ეცეთ, გაიგეთ? Фикробт რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ პირიქით რომ ვიყოთ ერთად, გაიგეთ? Да ранаერად მოვიქცეთ, ან გოგოებო შეიძლება კიდე ხო გეუბნებით?
Și ba da, mi-a nisat că asuliaris, dar ușut samsahuris gamo, sakmis gamo, e că cele mai jos. Magram, acroguri te mai cit, arvicit, ragava pe tot, imisat vis rom, ai ragamo savale vi povot, imisat vis ruchven, vi od ertat bednierat. Ai get? Ai saris rom, picrops, șelibat, kvens, șelibat picrops, oriven, ak daži picrops, oriven. В пикроб да убрал гамусавал შეიძლება ვერ აბარა და ყოლები გაქვთ თქვენ აჰა რა გიშლით ხელს საინტერესო რა გიშლით ხელს Да. Интересно. Эхла рогор. Ак ицит рогора берц ар гишлит хэрис. Ак ра арис ицит. Ак тквен харт. Мизезе кулаприс. А эчуяноба арис ак ძალიან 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 სხვა არაფერი აქ არ არის აქ. Намдилат. Имитом ро ак ну мзе роца арис, ага рага онда гишлит хэрис. Ара. Ak ubralut ra khteba getqut mag nakhat es adamiani marto zalyan isit energiebshi echuianobs uzomot echuianobs magram sheileba verapes veraketeb ak upro es pozitsia aris nakhat ekhla situatsia iseti ro adamians ar sheudzlia tvkat an movides tkventan kho an tvkat iqo su tkventan aks tavisi problemebe modet ase tvkat ეხლა მიზეზე ეხლა თქვა ამ სიტუაციის აჩვენებენ ხო ის ეჭვიანობა. იმიტომ რომ არის მიჯაჭვულება თქვენს და იმის შორის. გაიგეთ, ეს კიდე დაჟე უფრო არის თქვენზე მიჯაჭვული. მაგრამ რატომ მიზეზე? თქვენ ხარ ძალიან მიმზიდველი ქალი, გაიგეთ რა ხდება თქვენ. თქვენ ხარ ისეთი ქალი, რომელიცაც აი რო გახვალთ 10 კაცი გაევლის 9 შემოგხედავს. გაიგეთ, ეგეთი რა, აი ეს არის მიზეზე. ყველაფრის მაგრამ აქ არის როგორი მომენტი, აქ არის ეჭვიანობა. აქ არის ეჭვიანობა. პლუს კიდე აქ არის მომენტი, როცა არის შეუძლებელი, თქვათ, ადამიანს შეიძლება უნდოდეს თქვენთან ურთიერთობის, თქვათ, დაკანონება, მაგრამ არის რაღაცა მომენტები, რომელიც, თქვათ, გას თქვენს შუაში, რომელიც არაძლევს საშუალებას, რომ ეს მოხდეს, თქვათ, აი კანონიერი სიტუაცია, რომ მარტო ჩემი რო იყოს, ხო? ეს ხალი მიმიხვდით და ამიტომ ეს ადამიანი აი ასე დგას რა გავაკეთო აღარ ვიცი დავიღალე გაიგეთ აქ ხალი არის რაღაც ცეცხლე და ნავთი გეუბნებით რა შეიძლება ცნობილი პიროვნება ხართ სიტყვაზე ხო ან თქვენს წრეში თქვა სამსახურში შეიძლება სიტყვაზე ხა ისეთი ხართ რომ აი რო შედიხარ და ყველა თქვენ გიყურებს სიტყვაზე ან სამეზობლოში, ან თქვენს ქალაქში, ან შეიძლება მართლაც რაღაც ვარსკვლავი ხარ და სივრცეში, თქვა, ნუ მსახიობი ხარ, ხო დაუშვით, ან ბლოგერი ხარ, ნუ ან ეგეთი ადამიანი ხარ, გაიგეთ? მაგრამ აქ ზუსტად ეხლა, ნუ ისეთი მომენტი, გოგობა ვიღაცისთვის აი თითოეულებისთვის შეიძლება შვილიც იდგეს, გაიგეთ, რომელიც უარზე არის ამ ურთიერთობებზე და ამიტომ თქვენ ვერაფერს ვერ აკანონებთ. ხო, აი პლუს კიდე შეიძლება არის გეუბნებით აქ მანძილი, რომელიც არაძლევს საშუალებას. ან даже ელემენტარული გოგოება არ ვიცი ვიღაცისთვის იქნება მანქანა ყავს გაფუჭებული და ვერ მოდის. აი მართლა გეფიცრეთ, ახლა უკვე ძალიან დაბლა ჩავედი. დაბალ ვიბრაციებში. ხო, აი იცით როგორი მომენტი, აქ ამისინება რო იყოს თქვენ დღეს ვე უკვე იქნებოდეთ მაგისი, აი კანონი და ყველაფრით, მაგრამ ну მე ხა საჯარო კაშკაში აქ არ ჩაუღრმავდები იმისთვის რომ თქვა ეხლა თქვა რომ რატომ და რისთვის და რაღაც აქ არის მომენტები რომელიც ეხლა გვეუბნება ჩვენ იმას რომ არის მდრო ამ დროს ეხლა ხო ხედავთ აქ თქვა ეძებთ გამოსავალს რა გავაკეთოთ რომ ჩვენ ვიყოთ ბედნიერი ერთად შეიძლება მომენტ დაუშვათ ეს ადამიანი თქვა ну
picrob tu când imazero, es adamiani tu cât movidis tkventan, sadat tkvent schorubt da ușo da igt ipovus cât an samsakuri an sakmi ragazaro tu când igot vidnierat ertat. Maga are sak moment, a care scogub am tuc, are magari e chuia, ne bag epicebit da braz, brazi, si brazi, etc. Tu im dro. Nu tkvent hart mimzidveli gogob, tkvenze, a care sroguri tipice, geobne bai, Bodhiști da imi se puristom arăt sruceat, sa tavze mai ins gamucite, bam zesavit, mai ins da ina haven. Anu verda o male versa, ca e că te gătir ala ca arisac. Magam, ramit srugava, că tu arșe mizli, arisac, ragat sa momente, bi romelic ați suhut gogob, nu aca și liba e o sfada sfa momente. Zog sfada ca o jahi arisu arze, zog sfada e liba, tu ca te asakez gamuș, tu ca da ușe, o aria, o arze aria, zog și liba. Nu, scuadă scuadă fără anașe, harci, tu cazi, nu, bevri, modi, tu când tu când ai ieșit, ho, ai, modi, n-a fost mai ales și gegmi, bi mai înțe, haras gegmi, obse să dăm ei, draga dăm ei, uzum, modi, ganit, ti sro. Anu, acru, guri, te mai ce, ai, tu când ho, ieșit, ha, tro, a, ca, ha, na, plebu, bada, ca, le, bada, da, ragat, da, ragat, se maga, ai, se dăm ei, neha, dragan, step, și aris. Neha, dragan, step, și aris, ai, se dăm ei, neha. Ki, ehla, da, ușa, tu când, picrop tu nu e sari sra, e și ba da, e isi trai, sunt un bebam bobcum, e la parak, e stavlit, e la parak, e tertmanet, e mera. Rog, ola per e smalas, tu când se ha nerviul obșe, e ba vere obnebit amasho, an armudis se ga sau barze, și ba stil obt magam armudis, ca e ghe sau barze, da, am dros nahat rugur ganstep și hat oriveni. Ese cvergi obnebit, e mitru kacia, homa, nu zaleni se ti, adamiani, kacep ucirt holme, tam tu mete sroca, kacep su ors la parake, tavis raze, tavis armate baze, ho, arab nișne lubara, rad armate baze, ho, nebismierze. Ho, da, magram imaze, rad atsuhep, kacep la parake, arši uzli, aru part, ca e git, eta terti și leba, deja, nu, išvieta, zalien, ru, tu ate, ho, magat, ma rami, E te vei înciuma tare, mi-te varți, a fost suda, colo, de la arcet, magazin, mai zras picrop, zras gursum, sau im doro, țalien rtulat, modie negeni, am temaze, sala pare acut, ho, da, ha, drogur ganit, stis. Ac și ei zriba, da, mi-ați da ușua, tu gogo, bă, kiderti momente, vihații sus și bac anuntan dacă aș fi repita țalis problema, ca e getrahte, ba. Și eu am ancanas, e de asta, vei de zgogul, bă, tu poate ha, nu, vai, arvițe, rați mude și mă zgogul. Are să gheti momente, da, am azi zale în ganiț, te se mi-te vrem, unde rut, kvent, vis, rame, ga, pe tu smagan, vera, a ketep, da, nervi, ulups, i mi-te vrem, rahat probleme, bi, a kam adam, i-n skai get. Nu, arge upne, bă, kai get, med. Ese cosac, tir. Pirvali gegma, Mze, acați mze, nahat, mze, anu bednie reberat, cma unde e sari, bednie reberat, cma unde e sari, siharule, pirvele, ai bednie reminda vio, ai ratum la ses modis, ca e get. Adam, cvenze, bednie re, unda ca khadom, nu? E, minda, ice drogurari, acam dea da glili, ai zbice ogua, nahat e haram hla, ai rugur grăznob stans, tkuentan, gada sarevat grăznob stans, tkuentan. Zarien gargat grăznob stans, esa de amieni tkuentan. Da, unde roi zbedniere, ba condes ro, erta ti tsor, bedniere at gargat, da, picrops amas rugur gava, etoho, ro, erta ti viot, bedniere at grăznob stans, nahate, megit harit, kide, Gogoba, ai am dugomariu bașeriu, hart, nu, unda gau, god, ram, bici, se mi-te ro, marșta ganit, se zali, da, ha, ki, mi-e smisro, act, când se te kali, hart, romeli, cehla, marșta, bevrvin, mi-e smost, on, hart, tu na, ki, ci troguri poziția, e nibi smer, droșe, gizliet, cu ați hoa, da, mi-e nicro, cu ați da, e la paracot, nu, cu ați hoa, tu na, arat gaglieta, cu ați sunt semne, ar gagliet. Da, amana zang, argat, ici sega. Deci ar mai dugine tu da ușa desca rari se cit ai se cit nu știu iertu ba și ho meșe mizie rau tukua roța da ușa tăha tukua tkali aris lamazi armate buli mimzi dveli da ase șemdec ho nu ola nairat ise tia rom ara nu cim tan sulu gati gogoi be modin otkumaz da tkhramedi procenti modit asu tukua tra Romezi, arana e problema, ara, că mi se rut cu atehla, cu radreba,
თქვათ, თუ დააკვირდით თქვენ, მე არც ვაკეთებ თითქმის, გაშლებს რომ აი მარტოობი და როგორ გამოვიდე. მე მგონი ერთი გაშლამ გააქტო რაღაცა, თუ არც თქვენ არ მწერს არ მთხოვთ. ესე იგი, ნუ არც მყავხართ ეგეთები, ხო აქ? მაგრამ ხართ ძალიან ბევრი გოგოები წარმატებული რა, ან ვინც ვითარდება, ან თავისი საქმე აქვს, ან წინსვლა უნდა. ნუ ეგეთი, აი ნუ აქ თითქოს თუ აი ძალიან დაბალი პროცენტი შეიძლება იყოს გოგოების, ვინც ვобще ზის და არაფერს არ აკეთებს სამცხოვრებაში და ელოდება, რა ვიცი მე, ხოლმე როდეს რა ვინ მოუტანს. ძალიან წარმატებული გოგოები მყავხარ, ძალიან ლამაზები, ხო? აი რომ მოდიხარ თქვენ, მე ხო პირველ გაშლას ყოველთვის ვაკეთებ მატრიცასთან ერთად, ხო? ხა თუ არ იცით რა არის მატრიცა, ნახეთ, ეხლა არის ჩემთვის მთავარ გვერდზე, ეხლა ვინც პირველად ხართ. ეს რას ნიშნავს და იქაც რო უყურებ, ხო, აი ძალიან პროგრამებს როცა ვარჩევ ჩვენ, რო უფრო ღრმად გავიგოთ რა ხდება თქვენ სიტუაციაში, რა პროგრამები ჩაერთო და რა გიშლით ხელს, არის ერთი პროგრამა, მაგას ქვია ამფართოვნობა. მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ხალი, ნუ ადამიანი იყო ძალიან ლამაზი წინა ცხოვრებაშიც და ძალიან მიმზიდველი და ძალიან, მაგრამ ძალიან ამფართოვანი. აკაც ეგეთი ტიპი, რომელიც ან ეს ისეთი ეგრევე ხვდების, იმიტომ არ ჭირდება არც სურათები არაფერი, ეს პროგრამა თუ არის უეჭველი, ვიცი რომ ძალიან მაგარი ქალი გამო, ნუ ან კაცი ახლა გააჩნიებინ არის, ხო, ნუ ჩვენ ქალზე ამწუჩი ლაპარაკობთ, ხო. და რა თქმა უნდა, ახლა წარმოვიდგინე თქვენ ის ტიპა, ეს პარტნიორი თქვენი ძალიან კარგი პიროვნება არის, მაგრამ უჭირს ახლა ამას გაიგეთ, ნუ ეს თავის გზას გადეს კარმულს, ახლა წარმოიდგინეთ როგორია კაცისთვის, ხო, რომელსაც მისცეს ამისთანა ქალი და არ მისცეს ფული არ დააყოლეს სიტყვაზე, ხო? ან ჩააგდეს ესეთ სიტუაციაში, რომ ნუ ვერ გამოდის, ვერა, მაგრამ ცდილობს, უნდა გეგმა, უნდა რომ იყოს ბედნიერად ერთად. აქ უნდა რომ სხვადასხვაშორის კიდე მისი გეგმა, რო აუცილებლად თქვენთან მოსვლაც უნდა გეგმავს ამას, რომ ეხლა მე ყველაფერს, აი დაჟე სწრაფად შეიძლება, შეიძლება იმაზე უფრო მალე, ვიდრე თქვა, ანუ აგოგება რაღაცა ეჭვიანება, შეიძლება რამე ინფორმაცია მიიღოს სხვადასხვაშორის გოგოებო. აქ შეიძლება როგორი მომენტი იყოს, იცით, ან ინტერნეტში თქვა კომენტარი დაინახა სიტყვაზე, აი სუმცირე, ხო? ან შეიძლება ვიღაცისგან თქვა რამე ჭორი გაიგო. Ну, разгаса ситуация мохта исети, ро ам адамянс ай да ძალიან დიდი ეჭვიანობა. Ай აქ დიდი ეჭვიანობა. Ага, ай нахат акაც ბოლოშით. ძალიან ეჭვიანობს ეს პიროვნება, ай нахат. ძალიან ეჭვი იგივეს მაჩვენებს, რაც ай ხუთიანი არის კუთხების, ხო ხდებით? აქ ძალიან დიდი ეჭვიანობა. Мова. Мале. Ну, монатრება. აქ ისეთ როგორია კომფორტული. იცით როგორ ამას უნდა რომ იყოს თქვენთან ძალიან კარგად, მალევე ეს ყველაფერი სიტუაციები დასრულდეს, ხო, რაც არის, იმიტომ რომ ძალიან ენატრები, ძალიან მისიანი ხარ, ძალიან უნდა თქვენთან ერთად ყოფნა და ყოველ შემთხვევაში აქ დაბრუნებაც უნდა და ну, კი ბატონო, კი ხო თქვი დაბრუნებაც, კი. გოგოებო, აქ ეს ადამიანი შეიძლება ისე მალე დაბრუნდეს, გეფიცებით, ხო, შეიძლება თქვათ, ელოდებით თქვათ. ყველანზე, ხო, და მოვა დღეს. აი ეგეთი თემა არის აქ. მაგისი გეგმები რომ დროზე მოვარდე, ახლა მოვაგვარო თემა, იმიტომ რომ ну, ეჭვიანობს, კი ბატონო, და ძალიან უნდა რომ ეს მონატრებაც, აი როგორ არის, ეცეთ, აი დასრულდეს რა, რომ ბოლოს და ბოლოს ახლა ასე სულ მონატრებული როდემდე უნდა ვიყო, იმიტომ რომ უნდა რომ შეიცვალოს ბევრი რაღაცები რა. აქ ძალიან მონათესავესული ხარ, ძალიან მისიანი ხარ და როგორ თქვა ახლა უფრო კიდე. ჰუ, აი, გოგოებო, მე მგონი გასაგები არის, ხო, დღეს ძალიან საინტერესო გაშლა იყო და მე რა თქმა უნდა გისურვებ თქვენ, რომ ეს ყველაფერი რაც დღეს და რომ მოგვიყვა, ასრულდეს მხოლოდ და მხოლოდ კარგად თქვენ ცხოვრებაში და თქვენ მართლა არ გქონდეთ ამ გაუგებრობა და გაუგოთ ერთმანეთს და იყოთ ერთმანეთთან ბედნიერად. გაკოცეთ ბევრი, მიყვარხართ ძალიან, გელოდებით კომენტარებში, ვინც პირველად ხართ, შეგიძლიათ გამოიწეროთ ეს არხი თუ მოგეწონათ ჩვენი გაშლები და ბევრი კიდე საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ მომავალში.